მოგეხსენებათ, რომ საქართველოსში ტარდება ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის თაყვანისცემის კვირეული, რომელიც დაიწყო 12 მაისს და დასრულდება 19 მაისს. აი ამ დიდ დღესასწაულში მონაწილეობის მისაღებად მსოფლიოს უმრავლესი მრავალი ქვეყნიდან, უპირველეს ყოვლისა მართლმადიდებელი ქვეყნებიდან და ასევე სხვა ქვეყნებიდან ჩვენთან ჩამოვიდნენ სტუმრები, 43-მდე სტუმარი, მათ შორის როგორც სასულიერო პირები, ასევე საერო მეცნიერები და არიან არამართლმადიდებლებიც.